გამარჯობა მეგობრებო, მოდით ახლა ავირჩიოთ ყველაზე ძნელი კერძები, მოსამზადებლად ყველაზე ძნელი კერძები, მოკლედ და აბა წავიდა რუქს რაღაცა სოუსია, მაგრამ არ ვიცი რა არის, სიმართლე რომ გითხრათ მეათეზე. პასტა სულ არ არის ძნელი მოსამზადებელი, ამიტომ მეცხრეზე ყველაზე ძნელი პირველზე იქნება. ზღვის პროდუქტები არ ვიცი, იმიტომ რომ არ მიყვარს და არც მომიმზადებია არასოდეს. სტეიკი მაინც და მაინც ძნელი მოსამზადებელი არ არის, მეხუთეზე იყოს. Gravy, ესეც რაღაცა სოუსია, არ ვიცი რა არის ოღონდ. Candy კანფეტი? Candy არის კანფეტი, კარამელი სავარაუდოდ, არ ვიცი მესამეზე. ცოტა არ იყოს ძნელია. კვერცხი სულ არ არის ძნელი მოსამზადებელი. ფაის, პეროგი, ნუ გააჩნია რა შიგთავსით და როგორი, შეიძლება ძნელი იყოს მეოთხეზე. ბრინჯი, აი ბრინჯი სწორად მოამზადო ისე რომ ერთმანეთს არ მიეწებოს, ჩემი აზრით მართლა ძნელია. და პური, პურის მომზადებაც მაინც და მაინც იოლი არ არის, მაგრამ ნუ არც ძნელია ჩემი აზრით, ასე რომ ბევრი ლაიქები, აი ესეთი რანკინგი გამოგვივიდა მეგობრებო, თუ მოგწონთ რა თქმა უნდა ბევრი ლაიქები გამოგვიწერეთ და დროებით.